გამარჯობათ, მოგესალმებით სულ ყველას. ჩემთვის ძალიან დიდი პატივი არის, რომ მომეცა საშუალება HR Summit-ზე გამოვსულიყავი და ესეთი ფართო აუდიტორიის წინაშე გაგვეზიარებინა ის გამოცდილება, რომელიც თავდაცვის სამინისტროში დაგვიგროვდა და რომელსაც ჩვენ მუდმივად ვცდილობთ, რომ დავხვეწოთ და ასევე თქვენი სამოქალაქო სექტორის სექტორში დაგროვილი გამოცდილება დავნერგოთ ჩვენთან თავდაცვის სფეროში. მე უკვე წარმადგინეს, დამატებით ჩემ თავზე ვიტყვი, რომ მე უკვე 21 წელია ვმსახურობ შეარაღებულ ძალებში. 17 წელს ვიყავი, როდესაც პირველად ჩავიცვი ფორმა. ვიყავი დედისერთან, ანუ ჯარი არ მიწევდა, მაგრამ მაინც გადავწყვიტე, რომ სამხედრო სამსახურისთვის დამეკავშირებინა ჩემი თავი, ანუ ეს იყო მოწოდება, რომელიც მინდოდა ბავშვობიდან განმეხორციელებინა და მე ეს შევძელი. კარგით, შემდეგი სლაიდით შეიძლება. რომელიც არის? ამ, კარგი. სიზარმაცე. ეს არის ზოგადად პროგრესის, განვითარების, წინსვლის, როგორც კარიერული, ისე ორგანიზაციული, ნებისმიერი სახის წინსვლის ტორმუზი, დამაბრკოლებელი, რომელიც აჩერებს ყველაფერს და ჩვენ ხშირად ჩაგვესმის ხოლმე შინაგანი ხმა. დავკმაყოფილდეთ იმით, რაც გვაქვს, არ ვიზრუნოთ იმაზე, რომ გავაკეთოთ უფრო მეტი, ვინაიდან ჩვენ უკვე ისედაც ბევრს მივაღწიეთ და სწორედ ეს არის, რაც ასე ვთქვათ, ხშირ შემთხვევაში გვარკოლებს ხოლმე და არ გვაძლევს იმ ძირითადი ჩვენი და სანუკვარი მიზნების მიღწევის საშუალებას, რომელიც ჩვენ ესე ძალიან გვინდა რომ შევასრულოთ. ზოგადად ბიბლიას თუ დავესესხებით, შრომა ადამიანს მოევლინა სასჯელის სახით, ხო? ანუ ადამიანი შეიქმნა იმისთვის, რომ განცხრომაში ეცხოვრა სამოთხეში, ყოფილიყო კარგად და ასე ვთქვათ, ეს მუშაობა სასჯელი არის ერთგვარი, რომელიც ასე ვთქვათ, ჩვენ უნდა ვზღოთ და ასე შემდეგ. მაგრამ ამის საპირწონე არის შეუპოვრობა, რომელიც არის ეს თვისება ადამიანის, რომელიც გვაძლევს ჩვენ ყველაფერ იმას, რისი სურვილიც გვაქვს, რისი მიღწევის საშუალებაც და რისი ასე ვთქვათ, იმედიც გვაქვს, რომ განვახორციელებთ და ეს ყველაფერი ჩვენ შეგვიძლია განვახორციელოთ მხოლოდ შეუპოვრობის წყალობით. ეს არის ის თვისება, ყველაზე უფრო უნიკალური თვისება, მე ვიტყოდი, ადამიანის და ყველაზე უფრო მთავარი თვისება ადამიანის, რომელიც აძლევს მას წინსვლის საშუალებას და ეს არ არის მხოლოდ ადამიანზე, ეს შეიძლება ამის ინტერპოლირება მოვახდინოთ ზოგადად ორგანიზაციებზე, საჯარო ორგანიზაცია იქნება ეს თუ სახელმწიფო ორგანიზაცია, ანუ ნებისმიერი მიზნისკენ მიზანსწრაფულობა არის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი, ვინაიდან არა აქვს მნიშვნელობა, რამდენად განათლებული ხარ, არა აქვს მნიშვნელობა, რამდენად გამოცდილი ხარ, არა აქვს მნიშვნელობა, რამდენად ნიჭიერი ხარ. ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რამდენად შეუპოვარი ხარ და რამდენად დაუღალავად იბრძვი იმ შენი მიზნის მისაღწევად, რომელიც ცხოვრებაში გაქვს დასახული, ან თუ დაუშვათ კომპანიას, ან რაიმე ორგანიზაციას აქვს მიზანი დასახული. ამიტომ შეუპოვრობა არის ის, რაც მოგვაპოვებინებს გამარჯვებას. არ არსებობს გამარჯვება შეუპოვრობის გარეშე. კიდევ ერთი ასპექტი, რაზეც მე მინდა ყურადღება გავამახვილო, ეს არის ინოვაცია. ჩვენს გარემო არის მუდმივად ცვალებადი. ერთადერთი რაც არის მუდმივი, ეს არის ის, რომ ის ცვლილება იქნება მუდმივი და ის, რაც ჩვენ გვაძლევს ამ ცვლილებებთან ადაპტაციის საშუალებას, ეს არის ინოვაცია. და ადაპტაციის გარეშე ვერც ორგანიზაცია, ვერც ადამიანი ვერ მოახდენს წინსვლას და შეიძლება ვერც კი გადარჩეს ზოგადად. ამიტომ ინოვაციას და შემოქმედებითი საქმიანობის წახალისებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, როგორც საჯარო სექტორში, ისე ბიზნეს სექტორში და
ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ყველამ უნდა მაქსიმალურად წავახალისოთ ეს. და ამის კარგი მაგალითი არის კოდაკის ფირმა. ყველამ კარგად იცით, კოდაკი იყო ერთ-ერთი უძლიერესი ფირმა, რომელიც აწარმოებდა ფოტოფირებს, კამერებს და ასე შემდეგ. და ეს იყო სხვათა შორის პირველი კომპანია, ალბათ იცით, რომელმაც შექმნა ციფრული აპარატი. პირველად ციფრული აპარატი შექმნა კოდაკში. მაგრამ სწორედ შემოქმედებითი განადგურების შიშმა და იმან, რომ ეს ახალი ტექნოლოგია განადგურებდა ძველს, რომელიც ამ ორგანიზაციაში უკვე არსებობდა და ეს თავის მხრივ გამოიწვევდა იმას, რომ ზოგიერთი ადამიანი დაკარგავდა სამუშაო ადგილს, ისევ სიზარმაცის გამო ახალ, ესე იგი, მათ თანამშრომლებს მოუწევდათ ახალი ტექნოლოგიის ათვისება და ასე შემდეგ, ამ ყველაფერმა დააბრკოლა ეს პროგრესი და საბოლოოდ მიიყვანა ეს კომპანია სრულ კრახამდე. ამიტომ შემოქმედებითი განადგურება არის ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებელი არის, რომ ინოვაცია წავახალისოთ, ვინაიდან გადარჩება არა ის ზოგადად, ვისაც უფრო მეტი, ვთქვათ, სიძლიერე აქვს, ან ეკონომიკური, ან ფიზიკური, არამედ ის, ვისაც გააჩნია ადაპტაციის უნარი და ვინც ახალ მეთოდებს ნერგავს. მოტივირება და სტიმულის გაჩენა, რა თქმა უნდა, თანამშრომლებში ძალიან მნიშვნელოვანი არის. სტიმულირება მოხდეს მათი მუშაობის. ზოგადად, ყველა მენეჯერის წინაშე დგას ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ამოცანა. დავიწყოთ იქიდან, რომ მენეჯერიც ადამიანი არის და ისიც არის მიდრეკილი სიზარმაცისკენ, ანუ მან ჯერ უნდა დაძლიოს ის სიზარმაცე, რაც მის შიგნით არის, და ამის გარდა მან უნდა მოახდინოს სხვების მოტივირება, რომ უკეთესად იმუშაონ. ანუ ეს არის ძალიან რთული ამოცანა, რომელიც დგას ნებისმიერი ლიდერის და მენეჯერის ჭინაში. როგორ ვაკეთებთ მოტივირებას? რამდენიმე უამრავი ფორმა არსებობს მოტივირების. ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ფორმა საქართველოში არის შიშით მოტივირება. ანუ ადამიანს აქვს რაღაცის შიში, არა აქვს მნიშვნელობა, ეს შეიძლება იყოს სამსახურის დაკარგვის შიში, რაღაცის, რა ვიცი, უკეთესის არმიღების შიში და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ ამ შიშით მოტივირებას, როგორც წესი, ძალიან ხანმოკლე ეფექტი აქვს და ადამიანი უბრალოდ ან იღლება ამ შიშისგან და ეძებს რაღაც უფრო უკეთეს გამოსავალს, ან ის ადაპტირდება, ან უბრალოდ აკეთებს იმის მინიმუმს, რაც საკმარისი იქნება იმისთვის, რომ მან არ დაკარგოს ის, რაც აქვს. და ეს არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ორგანიზაცია წინ წავიდეს, განვითარდეს და ახალი მეთოდები და ტექნოლოგიები დანერგოს. მეორე, ეს არის დაუშვათ ფულით, ან რაღაც რაიმე მატერიალური საშუალებებით ადამიანის, ასე ვთქვათ, წახალისება იმისთვის, რომ მან უფრო უკეთ იმუშაოს. მაგრამ აქაც, როგორც შიშის შემთხვევაში, ეფექტი არის ძალიან ხანმოკლე. პირველ რიგში, იმიტომ რომ ის ფული ძალიან მალე იხარჯება და ის მატერიალური საშუალებები მალე იხარჯება, და მეორე, როგორც კი თქვენ გამოგელევათ ფული და მატერიალური საშუალებები და ეს თანამშრომელი ან თანამშრომელთა ჯგუფი მიჩვეული იქნება ამგვარი ცხოვრების წესს, ისინი უბრალოდ თქვენ ორგანიზაციას დატოვებენ, იმიტომ რომ ხელფასი ზოგადად შეიძლება ნარკოტიკს შევადაროთ, ანუ მისი დოზის გაზდა მხოლოდ გაზდა შეიძლება, შემცირება უკვე ძალიან ცუდ ეფექტს იწვევს. გაძღოლა ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მეთაური, ანუ ადამიანი, იყოს არა ბოსი, არამედ ლიდერი, ანუ ტრანსფორმაციული ხასიათ სახის ლიდერი, რომელიც თვითონ მოირგებს იმ მუშაობის სტილს და იმ დავალების შესრულებას, რომელიც იქნება შესასრულებელი. მე ჩემ პირად მაგალითს მოგიყვებით, 2002 წელს, როდესაც მე შეარაღებულ ძალებში ვიყავი, ახალგაზრდა ოცეულის მეთაური ვიყავი, მე და ჩემს მეგობარს დაგვავალეს 200 ახალწვეულის გაწვრთნა. და ეს 200 ახალწვეული ჩვენ უნდა გაგვეწვრთნა ისეთ პირობებში, სადაც საერთოდ არ იყო არც ჰიგიენური საშუალებები, არც საყოფაცხოვრებო საშუალებები, არც, რა ვიცი, არც საჭმელი, არც ასმელი და რაც ბევრი სხვა რამე კიდევ არ იყო. და ჩვენამდე რამდენიმე მცდელობა იმისა, რომ ამ
ხალხს, ეს ხალხი კარგად მოგვემზადებინა, ვერ დასრულდა კარგად, მაგრამ ჩვენ მოახერხეთ ამ ადამიანების შენარჩუნება, ამ გუნდის მოტივირება და ეს 200-ივე ადამიანი ჩვენ გავწვნენით, მოამზადეთ და მივაცით მათის ცოდნა, რომელიც მათ ჭირდებოდათ და ეს შევძელით ჩვენ იმით, რომ ჩვენ ყოველდღიურად მათ გვერდით ვიყავით იმ ცუდ საჭმელს და იმ ყველაფერს, იმ პირობებს მათთან ერთად ვიზიარებდით და ისინი ხედავდნენ ჩვენ თანადგომას. ანუ რაც არ უნდა რთული ვითარება იყოს, რაც არ უნდა რთული დავალება იყოს, ლიდერი, ხელმძღვანელი, მენეჯერი აუცილებლად უნდა იყოს თავისი ხალხის გვერდით, თუ უნდა რომ ამოცანა შესრულდეს კარგად და ეს განსაკუთრებით ვლინდება მაშინ, როდესაც არის კრიზისული სიტუაციები. კრიზისულ სიტუაციებში თუ ლიდერი თვითონ უშუალოდ არ მონაწილეობს ამ კრიზისის მართვაში, ეს კრიზისი ხდება ხოლმე უმართავი ხშირ შემთხვევაში. და რა თქმა უნდა, ფოკუსირება ძალიან მნიშვნელოვანი არის. ჩვენ უნდა ვაკეთოთ ის, რაც ვიცით და რაც კარგად გამოდის და არ უნდა ვიყოთ ყველაფრის მწოდნეები და არაფრის პროფესიონალები. ანუ ყველამ უნდა შევეცადოთ და ზოგადად, რომ დავიკავოთ ის ნიშა, რაც გვაძლევს განვითარების საშუალებას. და ხარისხის კონტროლი, ძალიან ბევრი მაგალითი არსებობს იმისა, თუ როგორ ჩამოიქცა წარმატებული და მზარდი კომპანია, იყოს ეს სამთავრობო, არასამთავრობო თუ ასე შემდეგ, და ამის მიზეზი გამხდარა ან ჭარბი მოგების მიღების მიზნით ხარისხზე კონტროლის შემცირება, ან დაუშვათ დროის მოგების მიზნით ხარისხის კონტროლის შემცირება, და ამას ხშირ შემთხვევაში ძალიან ცუდი შედეგები აქვს ხოლმე. და ძალიან მოკლედ ბოლოს, აქ არის მოცემული ლიდერობა სამხედრო პროფესიაში. ჩვენ თავდაცვის სამინისტროში აი ამ ყველა ასპექტის გათვალისწინებით დანერგილი გვაქვს ძალიან კარგი მეთოდი, კარგი მენეჯერების და კარგი, ასე ვთქვათ, ლიდერების გამოვლენის, და არის ეს შემდეგნაირი. ანუ ტოპ მენეჯმენტი, ვინც არის ზედარგოლი, არჩევს საშუალო რგოლის მენეჯერებს, თუ ვინ დაიკავებს იმ ვაკანტურ პოზიციებს, და შერჩევა ხდება ხოლმე ყოველთვის ანონიმურად. ანუ არავინ იცის, ვინ იქნება საბჭოს წევრი და არავინ იცის რა, ასე ვთქვათ, ვინ იქნებიან კანდიდატები. საშუალო რგოლის მენეჯერები შესაბამისად არჩევენ დაბალი რგოლის მენეჯერებს და ესე ქვედარგოლებშიც ანალოგიურად ხდება. საბჭო ზოგადად შედგება 7 ადამიანისგან, ერთი არის ხელმძღვანელი, რომელიც ცალკე აფასებს ყველა ინდივიდუალურ პიროვნებას, არის კიდე 2 სამკაციანი ჯგუფი, რომელიც ანალოგიურად ასევე აკეთებს ამ ადამიანის ყველა კანდიდატის შეფასებას, და პროცესი არის მაქსიმალურად გამჭვირვალე, საბჭო არ არის მუდმივი და ყველას აქვს რაც თავარია იმის იმედი, რომ თუ ის შესაბამის კრიტერიუმებს კარგად დააკმაყოფილებს, მას ექნება იმისი საშუალება, რომ დაიკავოს ესა თუ ის პოზიცია როგორც ლიდერმა. და ეს არის ბოლო სლაიდი. ნდობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ნებისმიერ ორგანიზაციაში. შენი თანამშრომლები, შენი დაქვემდებარებულები აუცილებლად უნდა გენდობოდნენ. ეს არის ყველაფრის ამომავალი წერტილი, ყველანაირი ჯანსაღი გარემოს ამომავალი წერტილი, და ამის გარშემო იქმნება ყველაფერი, ორგანიზაციული კლიმატი და ასე შემდეგ. ამიტომ პირველი რაც თქვენ უნდა მოიპოვოთ ყოველთვის, ეს არის ნდობა. თუ თქვენი თანამშრომლები თქვენ გენდობიან, ნებისმიერი ამოცანა იქნება დაძლეული. მადლობა ყურადღებისათვის. We'll be right back.